ოფროუდი გვაქვს. იქით ვრანგლერი ჩაჯდა. ესე გაიწოდა, მოკლედ აქეთ რუბიკონი. იქით ფორანერი. მოგესალმებით, მეგობრებო, ჩამოვედით საამურის ტბაზე. გვაქვს კარგი ამინდი, მაგრამ ყავს ძალიან ბევრი კოღო. ამიტომ აი ესე ვართ ყველანი შეფუთნულები, ვიცოდით რომ კოღო იყო, როგორც თქვეს, ალაზანი ადიდდა ცოტა ხნის წინ. მერე დააჭაობა მიმდებარე ტერიტორია და არის ძალიან ბევრი კოღო, ამიტომ გვაქვს ძალიან ბევრი მაზები, სპრეები და რა ვიცი, ვებრძვით მოკლედ კოღოებს. ეხლა აი დათო და მე ვაწყობთ კარავს, რადგანაც სექტორები არის ძალიან ვიწრო, სტანდარტულ აქვს როგორც ვეწყობით ხოლმე ესე სამწუხაროდ ვერ ვშვით კარვებს, გვიწევს მოვერკოთ ტბას. მოკლედ კოღოებისთვის სპეციალური სპირალები დავანთეთ და ძალიან უშვება. აი ესეთი სპირალები. დავანთეთ კარავში და არაფერი აღარ დატოვა. აი ეს დავამატეთ. ორი ვენტილატორი აქედან და იქიდან და ისეთი კაი სიგრილია კარავში. მეტი რომ არ შეიძლება. 5 წუთში უკვე სტარტია და დავიწყოთ მარკირებას. აი დაახლოებით საათნახევარი დავკარგეთ მარკირებაზე და ზაცეპების პოვნაზე, ვიპოვეთ ჩვენ სექტორში. ვფიქრობთ მეტნაკლებად ზაცეპები სად რა როგორ არის. მეორე ჩარტყმა, პირველი ჩარტყმა იყო არაჩათვლადი. აი მეორე ჩარტყმას გქონდა ეხლა სტარტიდან გასულია 3 საათნახევარი. ანკესი აგლიჯა როტპოდიდან. ახოთ აბა უნდა გავხსნათ ეხა ჩათვლადი თევზის სეზონი. ვა, კაი ზომა. არც ისე დიდი ჩანს. მაგრამ არის პირველი თევზი. აი მოკლედ. აი ესეთი. აი ესეთ ლამაზი თევზი ჩვენი ტურნირების პირველი თევზიც არის დაახლოებით 4 კილომდე ალბათ. შევინახოთ ახლა. მიდი რა მე ისინი იკეთებია. აუ ესენია. აი გამოდი. საკმაოდ მალე მივიღეთ მეორე ჩარტყმა. ისეთი არც თუ ისე ძლიერი ჩარტყმა იყო, როგორც ვიდეოში დაინახავდით. მაგრამ არა. დაზაცებდა. გამოვიდა ზაცებიდან, მაგრამ თავისუფლად მოდისო და თუ ამობს. ხო არ გაიძრა? არა. ეს უკვე კარგია. ჭკვიანი თევზია მოკლედ. შედის საცებში, გამოდის. ამური ხო არ არის? არ ვიცი, ახლა წინა საცებს ვხედავ მე და. არა, ეგ დაცურავს ტოტია. აქეთ ხო არ გამოვაგდოთ. გამოვძრები მოიცა გაწია ჩოგანი. ჯერ არ ჩანს, ვერ ხედავთ რა არის. არა, კობრია. 3 კილომდე სტანდარტული კობრი, რომელიც ჩვენ ასე გვჭირდება, მაგრამ აქ არის საკმაოდ მაწყალი. გადავჭით.
ახლა რომ მომყავს შიგნით შემოდის ღრმა როა წყალი. არ მინდა რომ შეულად ამოვწიო რომ არ ამოძრეს და ოპა არის სტანდარტულად 3 კილოს ფარგლებში კოპრი. საკმაოდ შედეგიანი გამოგვდის ჯერჯერობით თევზაობა. այդ ლამაზი კობრები. ეს არის მე-5, ხო? 5 კობრი და ეხა დღის პირველი დასკვნითი აწონები. სრულისი გიჟე ნახეთ მეგობრებო, რა ხდება კოღოები გადაგუკბინეს. თავსმაწვიმა არის. ლოგიკური დასასრული დღის. გაგვიცენდა მეორე დილა მეგობრებო. აი ესეთ მდგომარეობაში ვართ. ვერ წარმოიდგენთ რა ხდება ტბაზე. აი შეიძლება ძალიან გადაჭარბებულად რო გეჩვენოთ, უბრალოდ ძალიან ბევრი კოღოა რა, მაგრამ აი არ ვიცი, მე ესეთი რამე ცხოვრებაში არ მინახავს. ძალიან პროდუქტიული ღამე გქონდა, დღეც ესე გაგრძელდა. ნახოთ ახლა ამ თევზსაც თუ გამოვიყვანთ. 9 ჩათვლადი თევზი ყავს ჩაკიდებული. ყველა კობრია, სამწუხაროდ ამური არ გვეკარება. იმედია მე-10 თევზსაც გამოვიყვან ახლა აწონებისთვის, მაგრამ ჩაბმაშია სამწუხაროდ. აი ჩვენი საწოდავი big fish-ი 5 კილომზეც ვერ მივიდა. ორი მოუსვენარია. აი. გაუშვათ. გუშინდელი ძლიერი წვიმის შემდეგ აი ესე ჩაჭაობდა უკანა მხარე. აქ მანქანას უჭით გასვლა, ესეთი ტალახია და აი იქითაც სექტორებში ესეთი ჭაობები არის და ეს ჭალები რო არის, ეგ დაბუდებული არის. კოღო რა. მაგარი რაღაცაა მეგობრებო. ესე იგი ვებძვით წერებს. აი დათო ეხა წავიდა. აბა ნახეთ. როგორი მეფუტკრეები ბიჭები ვართ. რიბაკი არა, მეფუტკრეები. მეფუტკრეები უკვე. დასაღამო და საღამოს დაკვებებია მეცინება რა. ესე იგი, ტანსაცმელი ხო გვაცვია. ტანსაცმელში ატარებდა ეს კოღოს ნაკმენი. და გუშინ საღამოს აღმოვაჩინეთ, რომ ზევიდან აი უკვე თუ ჩავისვევდით საწვიმარს, მერე ვეღარ ატარებს. საჭმლის ხელთათმანები, რომ შეგზნებები გქონდეს ხელზე და ნუ ეს ქუდი. ეხლა ვიღაცა თუ ამ ვიდეოს უყურებს, შეიძლება ფიქრობდეს, რომ აი მაგრად ამეტებენო რა და აჭარბებენო, მაგრამ დამიჯერეთ წლებია. ტურნირებზე დავდივართ, წელიწადში მინიმუმ თვენახევარი ტბაზე ვართ. საუბარი მაქვს ღამის თევით. ესეთი რამე არ მინახია, ანუ ერთი გუნდი საერთოდ წავიდა ტურნირიდან, იმდენად გაუსაზრისი პირობები იყო. ფოტოები რო ნახოთ, სახი აქვს დაწესებული, ტანი აქვს დასიებული, დექსამეტაზონები, რავი, ყველაფერს ვბავთ რა მოკლედ. აი დათოც ჩაშეფუთნულია და არ ვიცი, უმკლავდებით ბუნებას, ანუ როდესაც საღამოვდება, მაშინ იმატებს კოღოები და დილას გამთენიისას რა. დღისით კიდე ატანადი არის ეს ყველაფერი რა.
მოკლედ შაბათი დილა გათენდა. დილის საწონვები იყო, რამდენიმე გუნდს მაგარი ჭერა გქონდა ძალიან დაძაბულ რეჟიმში მიდის ტურნირი. მეორე ადგილზე ვართ ახლა. ჩამორჩენა მესამე ადგილს სულ რაღაც 12 კილო აქვს, რო იტყვიან უკან გვაზის და ასე რომ ერთი წუთით არ შეიძლება მოდუნება. რაც შეეხება ახლა წუხანდელ ღამეს, ესე იგი დავითი შენით ფაქტიურად არ გვძინებია, დილით წაგვეძინა მე და ზურას. სულ აქტიურ რეჟიმში იყო ჩარტყმა 9 საათში ერთხელ 40 წუთში ერთხელ ხანდუპლები იყო, მოკლედ დაკარგვებიც იყო სამწუხაროდ. 1-3-4 თევზი მინიმუმ დავკარგეთ, თუმცა ძალიან შედეგიანი ღამე იყო. თევზის ზომა მათ ცოტა მოიმატა, გამსხვილდა. რაღაცა შევცვალეთ და შედეგი გამოიღო. სხვა ახლა დღის განმავლობაში ვნახოთ როგორი აქტიურებს თევზი, არ ვჩერდებით, მივდივარ წილწინო სტაბილურად მეორე მაინც გავემყაროთ. ძალიან კაი ჩარტყმა გვაქვს. ძალიან დაიძაბა სიტუაცია. ბრძოლა არის მეორე ადგილისთვის, ჩვენ მეორეზე ვართ. ვინც ჩვენთან ახლოს არის, ისიც იჭერს თევზს. ჩვენს გამოვიყვანეთ თევზი და ეხლა კიდევ კაი ჩარტყმა გვაქვს და როგორც დათო ამბობს, ძალიან კაი თევზი უნდა იყოს. აბა. აი, თევზი. ნახეთ. პატარა გამბუზიებიც მოყვა მგონი. აი უთხოვ. მიგია. აცულია. აბა უნდა და. კაია, თევზები გვჭირდება, თევზები. მეორე ადგილს ვკარგავთ, იმიტომ რომ აი ამ სექტორში ეს არის კუთხის სექტორია, რომელსაც აქეთა აი აქაც არ ყავს არავინ, იმიტომ რომ ერთი გუნდი წავიდა დაწყებული ტურნირიდან. შესაბამისად ძალიან აი ადგილია და შესაბამისად იყენებენ ამ ყველაფერს და გვასწრებენ, ალბათ გადაგვასწრეს რა. მაგრამ იქნება იყოს ერთი ამური, ეს არის რიგით 37 თევზი. არც ერთი ამური არ იყო და იქნება ეს იყოს ამური. მართალია ამურები აქვს წყალობენ, მაგრამ ლამაზი კობრები მაინც არიან ჩვენთან. მოუსვენარი კობრები. ახი გარეთ კოხოების რაოდენობა. დასკვნითი ღამე დაგვიდგა. 5 კილოთი ვაგებდით. მეორე ადგილთან მესამეზე გადავედით სამწუხაროდ. მაგრამ ის თანაბარი ბრძოლა მიდის, ახლა ღამის 12 ხდება. დავიჭერთ, დაიჭერენ, მაგრამ ჯერჯერობით ტურნირზე ყველაზე მეტი თევზი რაოდენობით ჩვენ ყავს დაჭერილი. წონებში არის ჩვენთან ბევრად უფრო წვრილი თევზი ჯდება. დღეს გადავწყვიტეთ, რომ ბოლომდე გავათენოთ, ასე ვთქვათ, და ნაკლებად დავიძინოთ არანაირი მორიგეობა, იმიტომ რომ აქტიურად უნდა ვიმუშაოთ მთელი ღამე.
არის თევზი. ამის 4 საათი. იმედში ტოვებთ, რომ წუხანდელებით აქტიური ღამე გვექნება და კონკურენტები დიდამურებს ვეღარ დაიჭერენ უბრალოდ. თორე წინააღმდეგ შემთხვევაში შანსი 0-ია, იმიტომ რომ 4-5 თევზი უნდა ერთი ამურის გადაწვენვას. ესეთი ტემპით როგორც ჩვენ ვიჭერთ და რაზომებსაც ვიჭერთ. კარგი ის არის, რომ არ დაგვიგდია ტემპი და ჩარტყმები სტაბილურად გვაქვს. სწორედ მუშაობთ, ვფიქრობ, რომ შეცდომას არ ვუშვებთ, უბრალოდ აქვს ამოს და კობს თავის ხასიათი, რომ სადღაც შედის და იცის ესე დადგომა და იმ ადგილებში აქტიური კენკვა. მაგრამ ყველაზე დიდი აღსანიშნავი ის არის, რომ ყველა გმირულად იბრძოლა ამ პირობებში, ყველა ბოლომდე მუშაობს და არავის ფარხმალი არ დაუყრია, ნუ რავი ზურას გაჩვენებდათ რა პირობებში გვიწევდა მთელი ტურნირი. აუ რა დილა გათენდა, აკოლ რა დილა გათენდა, ჩვენმა მერაბმა მოიგო. აი ეს არის ქართველების ქართველი რა, ჯიგარი. გილოცავთ. თელ საქართველოს ქართველებს ყველას გილოცავთ. გარი ბიჭი. ამ მაგარი ბიჭის გამარჯვებას რა. ძალიან მაგარი ემოციები მოგცა. 2 საათი გადაჩენი ტურნირის დასრულებამდე. სამწუხაროდ მეორე ადგილი დიდი ალბათობით დავკარგეთ. ღამე არც თუ ისე პასიური აქტიური იყო. იმიტომ რომ ჩაბები ქონდა, ორმა გაწყვიტა, ორმა გაწყვიტა. გაქცევებიც ქონდა, ნერვებზეც იმოქმედა, თან ძალიან დავიღალეთ. არაჩათვლადები იყო. ბევრი იყო არაჩათვლადი, სამწუხაროდ გავიკვირდა, რომ წინა დღეებში სულ 24 საათის განმავლობაში მაქსიმუმ 1 ცალი დაგვეჭირა და ეხლა მიყოლებით 3-4 თევზი არაჩათვლადი ამოვიდა. მიუხედავად იმისა, რომ იმაში ცვლილება გავაკეთეთ დასაკვებში. ხო, გავამსხვილეთ ფრაქცია მაქსიმალურად, მაგრამ მაინც ლოქოც დავიჭირეთ. ჭანარიც ხო დავიჭირეთ? ჭანარებიც დავიჭირეთ კი ბატონო და ნუ მოკლედ ერთი იმის თქმა შემიძლია, რომ ხა 9 ესეთი გუნდიდან აქ ყველა ასე თუ ისე უკვე მაგრად თევზაობს, გამოსტილი მეთევზია. ესეთი მესამე ადგილიც ანუ ჩვენთვის რა თქმა უნდა მოგება და პირველი მეორე კარგია, მაგრამ სტაბილურად სამეულში ტრიალი არის მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ სამეული გადის სოფლიოზე. სამეული მიდის სოფლიო ჩემპიონატზე და უშუალოდ ტურნირის მოგებას რაც შეეხება, ხშირ შემთხვევაში კარგი გუნდისთვის სექტორი ბევრს ნიშნავს, ეს ყველა ტბაზეცი, არა მარტო აქ ნადარბაზევზეც, დებედაზეც, სოფლიო ჩემპიონატზეც და მოკლედ წარმატებები ჩვენ გუნდს, წარმატებები ჩვენ ქვეყანას, კიდევ ერთხელ გილოცავთ მერაბდვალიშვილის გამარჯვებას. მოკლედ შევხვდებით შემდეგ ტურში. რა თქმა უნდა, გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი. ვეცდებით ნელ-ნელა სასწავლო ვიდეოებიც გავაგრძელოთ, ეხლა უკვე აქტიურ სეზონში ვართ და მოვიცლით ხოლმე, დარჩით ჩვენთან ერთად. მოგწერეთ, დაგვიწერეთ კომენტარებში რა გაინტერესებთ, რისი ინფორმაციის მიღება გაინტერესებთ და რა არის თქვენთვის აქტუალური და საინტერესო კობრის თევზჭერასთან დაკავშირებით.